დადებით ან უარყოფით გაერთიანებაში ვერ ცალკე ყოფნაში რა. იმიტომ რომ ჯერ ერთი დღეა რაც გავეცანი ამ საკითხს და დანარჩენები უკვე ასე იყვნენ ყველანი. მაგრამ ერთადერთი რასაც არ ვეთანხმები, იმას არ ვეთანხმები, რომ ეს თვითონ ეს ინიციატივა უშუალოდ საკრებულოდან არ არის წამოსული და ვთქვათ ვიღაცა კარნახობს რომ ესე მოიქეცი, თორე შეიძლება გაერთიანება ასპინძასთანაც მოხდეს და ადიგენთანაც და ბორჯომთანაც და მცხეთასთანაც რა. და მაგასაც აუ საკრებულოდან არ არის წამოსული ინიციატივა, საკრებულოს უმრავლესობა რატომ ეთანხმება მაშინ? ხო, მე ესე დავინახე რომ აქედან არისო წამოსული და მაგიტო არ მივიცი ხმა.